Forbes Georgia, BMG და Tegeta Motors-ი წარმოგიდგენ Forbes Autos. Ხადია დღესაც ვერ აუვლით გვერდს ომს და რუსეთის აგრესიას, რომელიც უკრაინაში ბარბაროსული მეთოდებით მოქმედებას განაგრძობს. Მთელი ცივილიზებული სამყარო აგრესორის წინააღმდეგ გაერთიანდა. Ეს ერთიანობა და სოლიდარობა სხვადასხვანაირად გამოიხატება. Სანქციების გარდა, რომელიც ქვეყნის 1990-იან წლებში დაბრუნებას ემსახურება, ასეულობით კერძო კომპანია და გიგანტები რუსეთის ბაზარს ტოვებენ, მათ შორის ავტოინდუსტრიის გიგანტებიც. Sanam sancțiebis da omis gaulenaze visaobrebdet solidarobis kidev erti magaliti, romelsats mkholod imitom giqvebit, rom svistvisats iqos motivatsia. Tegeta Holdingma kompaniis CSR platformaze Tegeta Care akhali sektsia shekna izrune tavisuflebaze. Fondshi shemosulit anhaki Ukrainis Eronuli bankis ofitsialur angarishze gadairitsxeba. Pirveli donatsia tavisuflebistvis Tegetam ukve ganakhortsiela Holdingma omit dazaralebuli mosakhleobis dasakhmarebulat 100000 lari gamoqo. Dqeidan sagangebot gaxsnel angarishze. Sasurveli tanxis sharitsqvas kompaniis tanamshomlebis da mokhmareblebis garda nebismieri msurveli moakherxebs. Autoindustrias da omis gavlenas rom daobrundet Petre Tsakhadze Porsche tsentri Tbilisis generaluri direktori gvirteba pirdapir etershi omtanetats visaobrebt am temaze Petre dilomshidobis madloba stumrobistvis khvata shoris tsina kvirashi Forbes autoshi mkonda mimokhilva ra gavlena konda sanktsieebs autoindustriaze ara rusetshi da ukrainashi aramed mteli msoplios mashtabit. Modi დავიწყოთ რუსეთიდან, სადაც ბევრი ავტომწარმოებლის ქარხანა დაიხურა. Გარდა თქვათ იმისა, რომ იქ ვერ შეიძენენ და მიწოდება შეწყდება ექსპორტი და იმპორტი შესაბამისად იქ რა ზიანის მომტანი იქნება ეს რუსეთის ეკონომიკისთვის. Დასაქმებულებისთვის შორულ პერსპექტივაში ნახოთ ხელფასების გადახდას თუ მოახერხებენ ბრენდები. Მოგესალმებით, ხა მიესალმებით თქვენს მაყურებელს. Რა თქმა უნდა, ეს შოკის მოგვრად უეცრად დაკარგა ავტომწარმოებლებმა ძალიან დიდი რუსეთის ბაზარი, რომელიც დაახლოებით 1.7 მილიონ ავტომობილს ითვლის. მილიონამდე კი და უეცრად ესე ვთქვათ მოუწიათ რომ გაჩერებულიყვნენ. Ნუ ეს რა თქმა უნდა ერთი სხვრივ გამოწეული იყო იქიდან Swift-ი გაჩერდა შესაბამისად სულ რომ არ დომოდათ ეს მოუწევდათ კიდევაც იმიტომ რომ ფიზიკურად კომპონენტების მიწოდების პრობლემა შეიქმნებოდა რომელიც გადახდასთან შემდეგ ავტომოტორტას ცირდება თუმცა ასევე როგორც აღნიშნე არის რუსეთში ქარხნები მაგალითად Mazda-ს აქვს ლოკალური ბაზრისთვის აქვს Toyota-ს აქვს Renault-ს რომელიც საკონტროლო პაკეტს ფლობს ავტოვაზის კი და ასე შემდეგ ასე შემდეგ მათი ესე ვთქვათ ოფიციალური განცხადება ჯერ რა თქმა უნდა არ გაკეთებულა სამოლოდ რა გეგმები აქვთ თუმცა დღესდღეობით არის მოლოდინი რომ გაჩერებულები არიან კომპონენტების მიწოდების გაჩერების გამო რაც რა თქმა უნდა ისახება ავტომატურად რუსეთის ეკონომიკაზე დასაქმებულების ხელფასებზე არამარტო იმ ბრენდების მიწოდების ესე ვთქვათ სადილერო კომპანიების თანამშრომლები გაჩერდნენ ფაქტობრივად რომლებიც ქარხანა არ აქვთ არამედ იმათი მუშახელიც ვისაც ესე ვთქვათ თავის წარმოადგენლობითი ქარხანა ქონდა რუსეთში და ძალიან უარყოფით გავლენას იქონებს რა თქმა უნდა რუსეთის ეკონომიკაზეც და ასევე პარალელურად დიდ გიგანტ ბრენდებზეც. კი, უფრო მძიმეს რუსეთის ხარეს, რა თქმა უნდა. Და შედარებით, თუმცა გავლენა იქნება ავტოწარმოებისთვის, თქვათ, ევროპული ავტომწარმოებლების ქარხნები არ აქვთ რუსეთში, თქვათ და აქვთ ევროპაში კომპონენტების ნაწილში. Არა მარტო რუსეთი, უკრაინას მნიშვნელოვანი მოთამაშე იყო სხვადასხვა ნაწილების მიწოდებაში, ასევე ნიკელის მიწოდებაში. Რა, ასე თქვათ, მოლოდინები აქვს ბრენდებს ახლა დღეს ევროპაში, როგორ შეიძლება გადააწყონ მათ ბიზნეს მოდელი? Ჩვენ ბოლო 2 წელია თითქმის საუბრობთ მიკროჩიპების დეფიციტზე, ხო და რეალურად მიკროჩიპების წარმოების ერთ-ერთი კომპონენტი არის პალადიუმი და ნეონის გაზი, რომლის წყარო იყო რუსეთი და უკრაინა. შესაბამისად ეს წყარო დაიკეტა უკვე და კიდევ უფრო მეტი დეფიციტის წინაშე დაუდგებით და ამასთანავე აღსანიშნავია, რომ გიგანტი ბრენდები იყენებდნენ უკრაინაში წარმოებულ, ასე ვთქვათ, ელექტროკაბელებს. Თითოეულ ავტომობილს დაახლოებით 5 კილომეტრამდე, ასე ვთქვათ, ესეთი ელექტროსადენი ჭირდება და რეალურად ეხა ეს ქარხანა დაკეტილია, რომელიც არის, ასე ვთქვათ, კატასტროფულად შეცვლის ამ წარმოების ჯაჭვს. Და უკვე ავტოწარმოებლები ფიქრობენ, რომ იპოვნ ალტერნატივები, ხო? Ну, არსებობდა, რა თქმა უნდა, ალტერნატივები, ეს არის ჩინეთი, პირობითად მექსიკა, თუნდაც რუმინეთი, მაგრამ ეს უცებ ადაპტაცია გამორიცხულია, ამას ჭირდება, რომ წარმოების მეტი წარმოება დაიგეგმონ, შესაბამისად, ასე ვთქვათ, კონვეირი დაამატონ, ესე ვთქვათ, მაგრამ ამას თვეები დაჭირდება და მოკლევადიან ეფექტში ძალიან ცუდ გავლენას იქონიებს.
კვლავ ველოდებით, რომ იქნება დეფიციტები, რაც თავის მხრივ აისახება უკვე ფასების ზრდაზე. გაყიდვების ნაწილში, ვთქვათ, რუსეთის ბაზრის ჩახსნა, რომელიც მნიშვნელოვანი მოთამაშე იყო, ვთქვათ, ევროპაში და წინასწარმეტყველებდნენ და ამბობდნენ, რომ ვთქვათ, გადაუსრებს გერმანიასაც და ყველაზე მეტი ავტომობილის შემძენი გახდება ახლა ეს მომავალში, ნუ ეს ასე ვერ მოხდება ახლა ეს მომავალში, იმიტომ რომ სანქციების ქვეშ არის და იქ მიწოდება აღარ ხდება. მაინც იქნება თუ არა გაყიდვების ნაწილში, მიწოდების ნაწილში კლება, იმიტომ რომ ვთქვათ, კომპონენტების შემცირებით თუ იქ მოთხოვნა დაიკლებს და იქ არ გაიგზავნება, მაგრამ რეალურად კლება იქნება თუ არა ევროპაში. ჩვენ ველოდებით, რომ კლება იქნება, რა თქმა უნდა, მოკლევადიან იქნება მოკლევადიან პერიოდში, რადგან 2022 დავიწყეთ იმაზე საუბრით, რომ კვლავ იქნებოდა ეს პრობლემა, კვლავ იქნებოდა დეფიციტები. Თუმცა დაემატა ამას ის კომპონენტების პრობლემა, რომელიც არსებობდა და პლუს კიდე ომი დაემატა და პლუს კიდე დაემატა იგივე ელექტრო სადენების წოდების პრობლემა. მოკლევადიან პერსპექტივაში რა თქმა უნდა გააძვირებს, იმიტომ რომ სწრაფი ალტერნატივების ცებნა უწევს მწარმოებლებს და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ის იყოს არარენტაბელური ფასად ნაყიდი, თუმცა ამ შემთხვევაში სხვა გამოსავალი ფიზიკურად დარჩება ავტომწარმოებლებს და ამიტომ სწრაფი რეაგირება, სწრაფი ნაბიჯები ყოველთვის იწვევს რაღაც მოკლევადიან პერიოდში ფასების ზრდას. ანუ მოლოდინი არის, რომ ფასები უახლოეს მომავალში უნდა გაიზარდოს. კი, მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით მესამე კვარტლის ბოლომდე ფასების ზრდა და ეს დეფიციტები შენარჩუნდება. ძალიან რთულია პროგნოზების გაკეთება მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ანუ ბრენდებისთვისაც, ბიზნესისთვისაც ძალიან რთულია მომავალზე იფიქროს, თქვათ, ის რაც ქონდა რუსეთში ექსპორტის მიმართულებით, ან რაც შემოქონდა, თქვათ, უკრაინიდან და შეეძლო, თქვათ, ავტომობილების წარმოება, ხო? ამიტომ თავად ბრენდები, იგივე Porsche, იგივე სხვა ბრენდები, რას ფიქრობენ? შეიძლება თუ არა რაღაც გარკვეულწოდ მათი ბიზნეს მოდელები? რეალურად იმდენად სწრაფად მოხდა ეს ცვლილების გაკეთება, რომ ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, კომპანიის შიგნით მიმდინარეობს პოლიტიკის დამუშავება, რაიმე ესეთი. ან რა შეიძლება რომ გაკეთდეს? რაიმე ესეთი კონკრეტული პოლიტიკა ჯერ არცერთ ავტომწარმოებელს არ აქვს გაჟღერებული ოფიციალურად, რა თქმა უნდა, ანუ რა შეიძლება მოყვეს, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად არ ვიცით ეს ომი სადამდე და როდამდე შეიძლება გაგრძელდეს, ხო? თუ ამას ექნა გრძელვადიანი სახე, შესაბამისად რადიკალურად მოუწევს გადაწყობა, იმიტომ რომ ორი უდიდესი ბაზარი არის, ეს არის უკრაინა და ეს არის რუსეთი და ამიტომ რაღაც კუთხით მოუწევს გადაწყობა ყველა ამ წარმოებს და ესეთ გადაბიუჯეტება თავისი არამარტო ფინანსური, არამედ ზოგადად წარმოების კუთხითაც გულისხმობ, მაგრამ ნუ იმედი მაქვს, რომ დროულად ჩამთავრდება ეს ყველაფერი და რეალურად დაუბრუნდება იმ ნიშნულს, დაუბრუნდებაში გულისხმობ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უკრაინას და ავტომწარმოებლებიც უკვე გადაეწყობიან, ასე ვთქვათ, მიმდინარე სიტუაციიდან გამომდინარე რა შესაძლებლობებიც იქნება. ანუ მაინც მოლოდინის რეჟიმი ეხ ჩართული, ხო? ჯერჯერობით მოლოდინის რეჟიმი, არა რაიმე ესეთი მკაფიო პოლიტიკა ან სტრატეგია, ჯერჯერობით არცერთ ავტომწარმოებელს არ განუცხადებია, მათ შორის იმ ავტომწარმოებელს, რომელსაც ქარხნები აქვს რუსეთში, ანუ სამომავლოდ ისინი რას აპირებენ, ჯერჯერობით ღიად ცნობილი არ არის. მხოლოდ ვიცით ის, რომ კომპონენტების მიწოდება შეზღუდული არის, რომც მიაწოდონ ლოჯისტიკური პრობლემა რომ არ იყოს. Swift-ი არის გაჩერებული, შესაბამისად გადარიცხვებს ვერაკეთებენ, ამიტომ დაჰოლდებულია მოკლედ ჯერჯერობით. ხო, მალე რუსეთი დეფოლტში წავა უკვე, ხათი ამის ნიშნები არის და განცხადებებიც კეთდება ამაზე, რომ ვალდებულებებს რუბლში მოემსახურებიან. შენი შეფასება მაინტერესებს, შეძლებს თუ არა რუსეთი რომ შიდა რესურსებით მოახერხოს წარმოების გაგრძელება და განვითარება. აი ლადა იქ ავტოვაზია, ხო? იქ კამაზია, რომელიც მათი რაღაცა ფლაგმანია ამ ავტოწარმოებისა. მოახერხებენ თუ არა ეს? მე დარწმუნებული ვარ. ჩაკეტილ რეჟიმში შეიძლება დღეს იმუშაოს. ჩაკეტილ რეჟიმში დღეს გამორიცხულია, რომ იმუშაო, გამორიცხულია. ერთადერთი თუ მოხდა ისე, რომ ჩინეთმა, ასე ვთქვათ, დაასაფორთა რუსეთი, შეიძლება იყოს ტექნოლოგიური კუთხით. ჩინეთს ძალიან დიდი რესურსი აქვს, იმიტომ რომ ვარაუდობენ ექსპერტები, რომ ჩინეთი ავტო ინდუსტრიის მხრივ ძალიან განვითარდება. ჯერ თუ შევხედავთ ბოლო წლებს, ძალიან დიდი ნახტომი გააკეთეს და ასევე სამომავლოდ არის მოლოდინები, რომ ძალიან დიდ ნახტომს გააკეთებენ. თუ ტექნოლოგიებს გადმოიტანს, რა თქმა უნდა, და გაუზიარებენ, შესაძლებელი არის, რომ გაგრძელდეს, მაგრამ მე მაინც გონია, რომ იმდენად ამ ბოლო დღეების და ბოლო კვირების განმავლობაში იმდენად რუსეთის ეკონომიკა, ეს ვთქვათ, დეფოლტისკენ მიექანება, რომ გონია მაინც, ანუ უფრო პესიმისტურად უყურებ ვიდრე რეალურად. ძალიან კარგი. ჩინეთს ალბათ ურჩევნია, რომ საკუთარი მანქანები აწყოს ჩინეთში და მე გაყიდოს რუსეთში, იმიტომ რომ ალბათ მოთხოვნა ამ მანქანებს გაიზდევა. სხვათა შორის ძალიან დიდი ზრდა ჰქონდა ჩინური მანქანების გაყიდვებს 2000
16-დან 221-ამდე რაღაც 15000 იყო, 100000 ავიდა უცებდა, დიდი მოთამაშე ხდებოდა ეგეც და ეხაც კარგი შანსი აქვს. მოკლედ მოლოდინების კუთხით არ არის ეს თქო კარგი სურათი ცხადი ავტოკაფიო სურათი არა ხო კაფიო სურათი არა ეს ჯერჯერობით თუმცა მათი გადაწყვეტილებები ავტოინდუსტრიის დიდი მოთამაშეების იგივე ბრიჯსტოუნის რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან წულს და ამბობდნენ ბრიჯსტოუნში რომ რუსეთის ქარხანა უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიმწოდებელი ევროპის რეგიონისთვის ხო რამოდენიმე თვის წინ მაგრამ თუმცა მოუწიათ სხვა გამოსავალი ფიზიკურად არ რჩებოდათ. Მადლობა პეტრე სტუმრობისთვის. წარმატებას უსურვებ Porsche საქართველოს და Tegeta Holdings მთლიანად. პეტრე წაკაძე Porsche ცენტრი თბილისის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. Მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და გამარჯობა უკრაინას. Მადლობა ბექა, გიერთები ყველა ნაწილში მოწოდებების სურვილების თუ კეთილი გზავნილების, რომელიც უკრაინას უკავშირდება. Მადლობა, ეს Forbes Autos რუბრიკა იყო ბექა ბაციკაძესთან ერთად. Forbes Georgia, BMG და Tegeta Motors-ი წარმოგიდგენ Forbes Autos.